სამ დღეს, ორ სამ დღეში რა მოხდება, აი ესეთი გადამწყვეტი, რასაც თქვენ ელოდებით, ნახოთ. ნახოთ ორ სამ დღეში რა მოხდება თქვენ ცხოვრებაში, რასაც თქვენ ელოდებით. ეს არის კვერთხების პაჟი. ნახოთ, რასთან დაკავშირებით არის ეს კვერთხების პაჟი. ელოდებით მის დაბრუნებას. კვერთხების პაჟი. თქვენი პარტნიორის დაბრუნებას ელოდებით. აბა ვნახოთ ერთი თუ დაბრუნდება. რამდენად არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს, პარემ აქვე ჩავეკითხოთ. ნახოთ, კი ბატონო, დაბრუნდება. ტუზის კვერთხები ჩანს. კვერთხების პაჟი, რომელიც დროებით არის გასული თქვენგან, ჩანს ისევ დაბრუნებული. გიბრუნდებათ, შემოგარგო, სურვილი გისრულდებათ, ასე ვთქვათ. აი ესე. მომავალ შეხვედრამდე.